ფერხემლის სახსრების, კუნთების, მყესების, ნერვული სისტემის დაავადებების მკურნალობა, რეაბილიტაცია დღეს აქტუალური პრობლემა. ადამიანები წლების განმავლობაში უმკლავდებიან ამ დაავადებებით გამოწვეულ მწვავე ტკივილს. იმ მეთოდებს შორის, რაც საყრდენ მამოძრავებელი დაავადებების სამკურნალოდ გამოიყენება, ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური კინეზიოლოგია. მიმართულება, რომელსაც ევროპის წამყვანი კლინიკები იყენებენ. საქართველოში პირველი კინეზიოლოგიური კლინიკა არის მალამედი, სადაც ხდება საყრდენ მამოძრავებელი დაავადებების დიაგნოსტიკა და მკურნალობა კინეზიოლოგიური მეთოდით. კინეზიოლოგიას ბევრი უპირატესობა აქვს, არის ეფექტური, შედეგი დგება პირველივე პროცედურებზე. კლინიკა მალამედის დამფუძნებელია საქართველოს კინეზიოლოგთა ასოციაციის ხელმძღვანელი ზაზა კრაწაშვილი. მის სახელთან არის დაკავშირებული საქართველოში კინეზიოლოგიის, როგორც მედიცინის მიმართულების ჩამოყალიბება და განვითარება. მრავალწლიანი გამოცდილებით და მკურნალობის საუკეთესო შედეგებით ზაზა კრაწაშვილი პაციენტების დიდი ნდობით სარგებლობს. კინეზიოლოგია ეს არის მოძრაობის მეცნიერება, რომელიც შეისწავლის ადამიანის ორგანიზმს მოძრაობაში და სწორი მოძრაობა საფუძველია იმისი, რომ ადამიანი იყოს ჯანმრთელი. კუნთების დისბალანსი, სწორი მოძრაობის დარღვევა იწვევს ზოგზოგი კუნთების გამოთიშვას, ზოგზოგი კუნთების გადაჭიმვას, რის ხარჯზეც სახსრების შემავალი კუნთების სპაზმის გამო სახსარი ვიწროვდება, ემართებათ შემდგომ სახსრის გაფუჭება. რასაც მიუყვართ კოქსართროზამდე და გონანთროზამდე. რომელ სფეროში ხდება პრობლემა, საყრდენ მამოძრავებელ აპარატში ყოველთვის დამნაშავეა საწყის ეტაპზე კუნთი. ამიტომ უნდა ყურადღება მიაქციოთ ყოველთვის სწორ მოძრაობას, სწორ ვარჯიშს. ყესის, სახსრის და ეს მნიშვნელობა არ აქვს, მუხლის სახსარი იქნება, მენჯბარწაღის სახსარი იქნება თუ თვითონ ხერხემლის სახსრები. მხოლოდ და მხოლოდ მიზეზი არის სამი. ძირითადი მიზეზები, ეს არის ფსიქოემოციური ბალანსის დარღვევა ორგანიზმში, როდესაც ადამიანი მოჭარბებულად განიცდის რაღაცას და კანონზომიერება ერღვევა, ანუ ვეღარ აკონტროლებს თავის ემოციებს, ყველა ემოციას აქვს თავისი ასოცირებული კუნთები, რომლებიც აუცილებლად მოდიან განუწყვეტლივ სპაზმში. ეს იწვევს რასაკვირველია ამ სახსრების შევიწროებას და აქედან გამომდინარე, თუ ეს დიდხანს გაგრძელდა და აუცილებლად მიგვიყვან სახსრის პათოლოგიამდე. რაც შეეხება ბიოქიმიას, ბიოქიმია ეს ორგანიზმში მიმდინარე ბიოქიმიური რეაქციებია, მაგალითად კალციუმის ცვლა ორგანიზმში, თუ ეს დარღვეულია, ეს თავისთავად სახსრის პრობლემებსაც ქმნის. მაგნიუმი, ფტორი და ასე შემდეგ, ბევრი ნივთიერებები გვაქვს, რომლების ცვლაც უნდა იყოს ნორმაში და შემადგენლობა უნდა იყოს ნორმის ფარგლებში ორგანიზმში. მესამე ფაქტორი არის ენერგეტიკა. ენერგეტიკა მოგეხსენება ცხეულის გარშემო, ჩვენ გვაქვს ელექტრომაგნიტური ველი, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ჯანმრთელი სხეულის გარშემო არის სწორი. იმ შემთხვევაში, თუ სხეულში რაღაც პრობლემები მიდის, ენერგეტიკა სხეულის გარშემო ირღვევა. იმ კუნთებში, რომელსაც აღარ ხმარობთ ჩვენ, ორგანიზმი ცდილობს, რომ გამოაცალოს ენერგია და მიაწოდოს იმ ადგილას, სადაც საჭიროება თვლის. ამიტომ უნდა ვეცადოთ, რომ ყველა კუნთი მოიყვანოთ მოძრაობაში. თუ შეატყვეთ, რომ კიბეებზე ასვლა გიჭირთ, ტკივილი არ არის, მაგრამ ძალას ვერ ატანთ და მუხში ძალა გამოგეცალათ, თუ ატყობთ, რომ აღმართზე ასვლის დროს იღლებით, ეს უკვე იმის საწინდარია, რომ კუნთებში არასტაბილურობაა და აქედან გამომდინარე აუცილებლად უნდა მიმართოთ კინეზიოლოგს. მე ვენდობი კინეზიოლოგიას, ვენდობი ექიმ ზაზა კრაწაშვილს და განსაკუთრებით ვენდობი კლინიკა მალამედს, სადაც ჩემი და ჩემი ოჯახის წევრების ფიზიკური მდგომარეობა იმ კონდენციამდე მივიდა, რომ ჩვენ არ გვტკივა არაფერი, ჩვენ მოძრაობთ თავისუფლად. პირადად მე მტკიოდა ხერხემალი, კისერი, წელი, მისივდებოდა ფეხი. მე და ჩემი ოჯახი დღეს ჯანმრთელები ვართ და ვცხოვრობთ ტკივილის გარეშე. მალამედში მუშაობს კინეზიოლოგების პროფესიონალური გუნდი. მკურნალობის პროცესში კინეზიოთერაპიასთან ერთად წარმატებით გამოიყენება მანუალური მეთოდები: აკუპუნქტურა, სამკურნალო მასაჟი, ვაკუუმ თერაპია, ელექტროსტიმულაცია. პაციენტები მკურნალობის პროცესში საკმაოდ ხანმოკლე პერიოდში იღებენ მთავარ შედეგს, იცხოვრონ ტკივილის გარეშე. დარეკეთ და ჩაეწერეთ ტელეფონზე 2-30-60-45, თელავის ქუჩა 20G, კლინიკა მალამედი.